სერიალი ჯეკ რიჩერი, ტესტოსტერონით დაჟღენთილი მაგარი სერიალი არის. სხვათა შორის ჯეკ რიჩერი როგორც ფილმი ადრეც იყო გადაღებული, სადაც მთავარ როლს თამაშობდა ტომ კრუზი, მაგრამ ალან რიჩარდსონმა მის თამაშს ასე თავით აჯობა. ყოველ შემთხვევაში ეს არის ჩემი აზრი. გიყვარს ფილმები და სერიალები, ხო და გამომყევი და გამომიწერე. მისი დამკვეთი არის Amazon Prime-ი, გადაღება დაიწყეს 2022 წელს, სულ გამოსული არის სამი სეზონი და სერიალის გადაღება ჯერჯერობით დასრულებული არ არის, ამიტომ 2026 წელს აუცილებლად ვნახავთ მეოთხე სეზონს. ჟანრს რაც შეეხება, ეს არის კრიმინალური დრამა, თრილერი, დეტექტივი, ასე რომ ვთქვათ. ხოლო სიუჟეტს რაც შეეხება, სიუჟეტი არის აღებული ლი ჩაილდის წიგნებიდან, მოგვითხრობს ყოფილი სამხედრო პოლიციელის ისტორიას ჯეკ რიჩერის, რომელმაც დაასრულა თავისი კარიერა და თავის სამშობლოში ამერიკაში მოგზაურობს ხან სად და ხან სად. სხვადასხვა ტერიტორიებზე ის აწყდება ხან კორუფციას, ხან კრიმინალს და ყველგან ცდილობს რომ დაამყაროს თავისი სამართალი. IMDb-ზე მას აქვს შეფასება 8.3, ხოლო Rotten Tomatoes-ზე მას აქვს შეფასება 96%. მე ამ სერიალს აუცილებლად გირჩევთ ყურებისთვის. ასევე მადლობა რომ მიყურეთ, აუცილებლად გამომიწერეთ თუ გიყვართ ფილმები და სერიალები, ასევე დაალაიქეთ, დააშეარეთ და ასე შემდეგ, როგორაც თქვენ გაგიხარდებათ. მომავალ შეხვედრამდე.